მოგესალმებით ჩემო ჯგუფესებო, ეს არის არხი ტაროს მოყვარულთათვის და დღეს მინდა გავაკეთო საჯარო გაშლა ქალწულის ნიშნებისთვის ოქტომბერი. რას მოგიტანთ ოქტომბერი ქალწულებს, რა ენერგიები შემოდის, რა ენერგიები გტოვებს, ფინანსები, ჯანმრთელობა და პირადი ურთიერთობები. გადავხედოთ ორი-ორი არკანი. მას დავიწყოთ, რა ენერგიებში იქნებით ქალწულები. ძალიან დიდი სიხარულის ენერგია მოდის, მეგობრებო. აქ არის რაღაცა ნახეთ, ძალიან დიდი სიყვარულის ისტორია, ესე ვიტყოდი, იმიტომ რომ შესაძლებელია თუ არ არის თქვენს ცხოვრებაში პარტნიორი, ახალი ადამიანის გამოჩენა, რომელიც რეალურად მოგიტანს ძალიან სხვა ემოციებს, სტაბილურ ურთიერთობებს და ასე შემდეგ. ბევრ თქვენთაგან ეს არის წარსულის პარტნიორი, რომელთანაც იყო რაღაცა გაურკვეველი სიტუაციები, ერეოდნენ მესამე პირები, ამიტომ აი ეს სიტუაცია აუცილებლად უნდა მოგვარდეს და რაღაცა გარკვეული არჩევანის წინაშე აღმოჩნდებით, რომელსაც ვიტყოდი სწორ არჩევანს გააკეთებთ და ეს იქნება ერთგვარად ძალიან დიდი სიხარულის და ბედნიერების მომტანი თქვენთვის პირად ურთიერთობებში. ვისთანაც არ არის პარტნიორი, იქ რა ხდება? იქაც არის ნამდვილად შანსი თქვენი საინტერესო ადამიანთან შეხვედრის ოქტომბრის თვეში, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ სადღაცას გამგზავრებას აპირებთ, აი რაღაცა გზასთან არის კავშირში ამ ადამიანთან გაცნობა, ვისთანაც ეს აქტუალური იქნება, გეტყვით იმას, რომ ამ შემთხვევაში თუ კი რაღაცა გზას უკავშირდება თქვენი შეხვედრა და გაცნობა, ნამდვილად მოხდება საინტერესო ადამიანის გამოჩენა თქვენს ცხოვრებაში. კიდევ ერთხელ დავადასტურებ. მოდი ნახოთ ფინანსური საკითხები როგორ იქნება. ფინანსური საკითხები, აქ არის რაღაცა დეტალები, რომელზეც ძალიან ნერვიულობთ სხვათა შორის, აქ მაქსიმალურად მოუფრთხილდით ჯიბეს, იმიტომ რომ აკონტროლეთ. ნუ გაფლანგავთ უახლოეს პერსპექტივაში ჩამოკიდებული სიტუაციების წინ აღმოჩნდებით, ანუ ფინანსებს გულისხმობ, აქ არის გაყინული რაღაცა რესურსები, რომელიც ვერ მოდის თქვენამდე, ან ვალდებულებები, რომელიც რეალურად გაწევთ როგორც ძალიან დიდი ტვირთი, უახლოეს ორ პერიოდში აუცილებლად მოხდება არჩევანის გაკეთება, ამასთან დაკავშირებით რაღაცა გადაწყვეტილება უნდა მიიღოთ საკმაოდ მნიშვნელოვანი და დაიძრება საკითხებიც. კი ბატონო, ტრანსფორმაცია. ძალიან სერიოზული ნგრევები იყო თქვენს ცხოვრებაში, რამ ფინანსურ ნგრევებს გულისხმობ, რამაც მოგამოიწვია ძალიან დიდი სტრესული მდგომარეობა თქვენი, შესაძლებელია ამან ავადმყოფობაც კი გამოიწვია პირდაპირ მნიშვნელობით, მაგრამ არა უშავს, ეს ტრანსფორმაცია უკვე გავლილი გაქვთ ჩემო ძვირფასებო, აი დრო დადგა უკვე რომ ეს პატარ-პატარა რესურსები აუცილებლად ნელისვლით რასაკვირველია შემოვიდეს. ძალიან კარგი ინტუიცია გაქვთ განვითარებული, ამას მეკციათ ყურადღება, მიიყევით, ნახეთ, ენდეთ თქვენს ინტუიციას ერთადერთი რაც შემიძლია გითხრათ. ეხლა გადავიდეთ ისევ პირად ურთიერთობებზე, მე გადავხედოთ ორი-ორი არკანით. აქ ძალიან დიდი ჰარმონიული ენერგია მოდის, იქ სადაც იყო კონფლიქტური სიტუაციები, თქვენ არსებულ პარტნიორთან აქ სიტუაციები დაალაგდება აუცილებლად, რაღაცა შეთანხმებამდე მიდიხართ, ჰარმონიამდე მიდიხართ, ეს აგრესიული ენერგიები, ბრაზის ენერგიები უკან რჩება ნამდვილად. ოქტომბრის თვე 2000-იანი ერთად დაждდა, ნახეთ, სიხარულის ენერგია ოჯახთან დაკავშირებით და ფორტუნა, ძალიან დიდი გამართლების პერსპექტივები მოდის ქალწულებისთვის ოქტომბრის თვეში პირად ურთიერთობებში გილოცავთ ნამდვილად, იმიტომ რომ ვერ თქვენთაგანთან.